კარგად დასვით კითხვა, იმიტომ რომ ეს მართლა ძალიან რთული თემა არის. ამას ქვია ალოკაციები, ზოგადად როგორ გადანაწილდეს ეს აი ამ სტეპ ტარიფების ანუ ამ ძაბის მოხარებლების მიხედვით. რატო იყო საერთოდ ეს ატომი იყო მაშინ კომისიამ და რა ძირთადი მოტივაცია იყო ამაში? ეს იყო წმინდა სოციალური კუთხით გაკეთებული. რატო? იმიტომ რომ როცა მოხდა გაანალიზება კომპანიების მოხარებლების გაანალიზება, ანუ ვინ რომელ საფეხურში იჯდა, მაშინ აღმოჩნდა რომ თელაშიც აქაც დიდი ნაწილი დაახლოებით 55% იყო პირველი საფეხურის მოხარე, ანუ უჭირს ხალხს, ვერ იხდიდა. შესაბამისად დაიბადა ესეთი იდეა რომ გავაკეთოთ ეგეთი რაღაცა, რომ მოდი ამ ხალხს რომ დავეხმაროთ სოციალურად, გავაკეთოთ რაღაცნაირად სტეპ ტარიფები, რომ ვისაც აქვს საშუალება და სამაზე მეც მოიხმართ, ის უფრო ის მეც გადაიხდეს და ეს პირველ საფეხურზე ვისაც მოდი ამან აკლებდეთ რომ დაახლოებით რომ შემეშველოთ, ხო? ზოგადად შუა საფეხურში ვინც არის დღეს, ის არის ტარიფი, ზუსტი ტარიფი. დას დადგენდა მაშინ, მაგრამ მე მოხდა ამის ესე გადაკორექტირება. რა შეიძლება იმას გამჭოლი უნდა იყოს თუ არა გამჭოლი? ეხლა რასაც ამბობ. ესეც დისკუსიის თემაა. საერთოდ მე მაგალითად გეტყვით, მე საერთოდ არ ვიმხრობი ამ სტეპ ტარიფებს. წმინდა ასე ვთქვათ ეკონომიკური კუთხით რა, იმიტომ რომ ყველა უნდა გადაიხადოს ის, რაც უჭდება კომპანიას. რატო უნდა ვიყო ხო, მაგრამ კი, აქ არის სოციალური მომენტი, მაგრამ წმინდა ეკონომიკურა, ეგ არ არის თორე. რატო მე რა, მე რა რომ დიდარი ვარ, მე შეიძლება დიდარი ვიყო, მაგრამ ფას არ გონიურულია. ხო, არა სამართლიანია, მაგრამ ვიყო აქ სოციალური მომენტის გამო.